მადლობა, მოგესალმებით ყველას და ექნება ერთი ადამიანური, ერთი პოლიტიკური და ერთი იურიდიული კომენტარი თუ შეიძლება. ადამიანური ის, რომ ცოტა გავიღიმოთ კიდეც. ძეობაში ვართ. არჩევნების და არა გასვენებაში. პროპორციული არჩევნების ძეობაში ვართ. მიუხედავად იმ ტკივილებისა, რაც გაიარა ამ ქვეყანამ, 25 წელია, 27 წელია, ბოლო 5 წელია, ბოლო 2 წელია, ბოლო 7 თვეც შეიძლება და უკეთესი ყოფილიყო. მაგრამ მოდი ვაქციოთ ეს ყველაფერი გამოცდილება ყველამ ერთად და პროპორციული არჩევნების დიახ ძეობისთვის გავიღიმოთ. მერე გაგვახსენდება ბევრი სხვა პრობლემა და ისევ დაგვრევლები გავალთ აქედან, მაგრამ ამ ნაწილში აღიმება შესაძლებელია. პოლიტიკურს რაც შეეხება, მინდა რომ მე ამ შეკრების მონაწილეები ვიყოთ რაღაცა შეთანხმებითაც შეკრულები შემდეგი 5-6 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ ამ პროცესის დასრულებას ვიცით რა ჭირდება. დრო ჭირდება, სამჯერ კენჭის ხვა ჭირდება, სამჯერ სამეოთხედი ხმები ჭირდება, არა და ამ 5 წლის განმავლობაში ჩვენ არა თუ დაზღვეული ვართ, გარანტირებული გვაქვს ძალიან ბევრი სხვადასხვა წვავე საკითხი და პრობლემა. მე არ ვიცი როდის გადადგება შინაგან საქმეთა მინისტრი, არა მგონია რომ უნდა გადადგეს. მე არ ვიცი როგორ წავა სასამართლოებში საქმე და კომპლექტებს და უამრავ ის ხოლმე არ გავაგრძელებ. მაგრამ მე მინდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ რა პრობლემაც არ უნდა გაჩნდეს, რა პრობლემაც ვერ უნდა მოგვარდეს დროულად. ამ პროცესს ხელი არ შეუშალოს ამ ყველაფერმა. და ხელი სახელმწიფო მხარეც და ოპოზიციურიც და საზოგადოებრივიც ვიყოთ კონცენტრირებული ამ ამოცანის ბოლომდე მიყვანამდე. იმიტომ რომ ეს ჭირდება ამ ქვეყანას გაცილებით გრძელვადიან პერსპექტივაში, ვიდრე ჩვენი დღევანდელი კონკრეტული პრობლემების თაობაზე თანხმობა თუ უთანხმობა. და მე მინდა საერთაშორისო საზოგადოების წარმომადგენლებს ვთხოვო, რაღაცნაირად იყვნენ აი ამისი გარანტიც. რაზე შევთანხმდებით, ვერ შევთანხმდებით საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებულ საკითხებზე, ეს ჩვენი საქმეა, მაგრამ პროცესი რომ უნდა მიდიოდეს და მიდიოდეს სამუშაო გარემოში, აი ამაზე მინდა რომ შევთანხმდეთ. და მესამე სამართლებრივი, ბათალი ახლა აქ არ არის ის ვითარება, სადაც დეტალებში შეიძლება ჩასვლა, მაგრამ ის ერთი საკითხი, რაზეც ბატონმა ირაკლიმაც ისაუბრა და კითხვაც იყო, იმ დარჩენილი მანდატების განაწილების წესი. გვეთანხმებით, რომ არ დარჩება ბევრი, მაგრამ არ ამგონია იყოს 3 და 4, ალბათ იქნება უფრო 10, თუ გავივლით ჩვენი წინაარჩევნების სტატისტიკას დაახლოებით 100-ია. და ვინაიდან ნულოვან ბუნებრივ ბარიერზე გააკეთა არჩევანი ოცნებამ, იქნებ თანმიმდევრული ვიყოთ ამ მანდატების განაწილების სისტემაშიც და ის გაუნაწილებელი თითო მანდატი ერგოს არა ყველაზე უფრო ძლიერ პარტიებს, არამედ იმათ, ვისაც მეტი ნაშთი დარჩა მანდატების მიღების შემდეგ. განმარტავ, შეიძლება პარტია მიიღოს 2 მანდატი და მესამე მანდატის მისაღებად დააკლდეს 100 ხმა, და ვიღაცა პარტია მიიღოს 50 მანდატი და 51-ს მისაღებად დააკლდეს 13000 ხმა. შემოთავაზებული სისტემით ისაც 13000 დააკლდა, რადგან დიდიაო, ამიტომ მიაქვს ის მანდატი. და სამართლიანობის და პროპორციულობის და ამ პრინციპის შესაბამისი უფრო ის იქნება, რომ ვისაც თავისი მოპოვებული ხმები გაუნაწილებელი, ნაშთად დარჩენილი, მეტი აღმოაჩნდა, ასე დავალაგოთ პარტიები და იმათ გადავცეთ ის გაუნაწილებელი მანდატი. ეს სისტემას და პრინციპს უფრო მეტად შეესაბამება. თუმცა ამ თემებზე ხარდია უფრო დეტალურად იმ სამუშაო რეჟიმშია სასაუბრო. მადლობა.